ზარი მოისმის სიონის ტაძრის, სული მამსმენად გაირინდება, სიტყვა ვის ვანდო, ვინ არის სანდო, ვინც წუთი სოფელს განერიდება, ვინც მე თავისი სიტყვა გამანდო, სამარაჯა მოიყოს დიდება, ზარის წკრიალი გაისმის ზეცად, წკრიალ-ტალღები მიღღელვენ ღვთისკენ, ადამიანი მწოლის სარეცად, სიტყვებს ამოღერს უფლის ხატისკენ, ძეო ღვთისაო იესო ქრისტე, რა დამრჩენია გარდა სულისა, სიკვდილის წინა ყველას მიუტევს გული ცოდვილი სიყვარულისა, ბევრი სიმწარე შხამი შეასვეს, გულიც დაუჭრეს უიმედობით, მაინც ელოდა სამყაროს გამჩენს, მამა ზეციერს შემოქმედობით, ვინას თქო ღმერთი უხილავია, მამა ზეციერ უცნობს სახელით, ზეცის სასუფევს საბრძანავია, ტახტზე მჯდომარის მკურთხევი ხელით, ვიდიდოს უფლის ღვთიურ მარჯვენამ, ჯვარმა უფლისამ საფარველისამ, მამა ღმერთისა სამეფო კვერთხმა, წმინდა დედამ ღვთისმშობელისამ, ძეო ღვთისაო შენ გეუბნები, მამასა შენსა დედასა შენსა, მიმტევი იყავთ ქართველთ ცოდვების, მფარველად ეყავთ საქართველოსა, მე ჩემი გული დამძიმებული ამქვეყნიური ცოდვების ზიდვით უნდა დავტოვო გაციებული, მამულიშვილურ მიწას ჩაძირვით, ძეო ღვთისაო უთხარ მამაშენს, მე ვეღარ ვბედავ მამერიდება, რა ეშველება ამდენა ნაწერს, სული თულზე არ გაიყიდება, ვინღა იყოდი სამის მამხედი, მოდგმას შური რომ მოეზალებია, ყველა ის გულში შენ ხარ ჩამხედი, რაც კი ფარულად ნაფიქრებია, ისევ კეთილმა სულმა შეახოს ხელი უფალის პოეზიასა, უფლის პოეტი მიწად ელახოს, სული გზას ადგეს თავაზიანსა, ძეო ღვთისაო დიდება შენდა, ფერის ცვალების დროში მოსულო, რამდენის სული დაინგრა შენდა, ცოდვილ მოკვდავი საცხონებულო, სულის სიმტკიცით სული დამშვენდა, მართლმადიდებლურ ქრისტე რჯულო, ძეო ღვთისაო დიდება შენდა, მოდგმის ცოდვის მხსნელ ჯვარზე გაკრულო, ძეო ღვთისაო დიდება შენდა, საწოლს მიჯაჭვულ გადიდებს მარად, ცოდვილს და მოკვდავს ვინ აღუდგენდა ამა სოფლისა, აქ მომბრუნავად თუ მამა ღმერთის ნება არ იყვის, საქმის საკეთი დავალებისად, ცოდვილ გამოუცადი და ბრიყვის პოეტისა და ასარჩევისად. რა დამევალა, რა გავაკეთე, როგორ იყოდის შესრულებული, სული სამყაროს რო ჩავიხედე, ღვთისგან იყისა მოწყალებული, ვიტყვიკე ღმერთო ამდენი ხანი, ძინებია თუ მკვდარი ყოფილვარ, სულმა კი თურმე იკვლივა გზანი, ღმერთს გადამრჩენელს შავ ხვედრები ვარ. ძეო ღვთისაო დიდება შენდა, საქართელოის იმედო ფარო, ცის სასუფევი შენით დამშვენდა,. შენ განაახლე სულის სამყარო, ძეო ღვთისაო, სული წმიდობავ, მამა ღმერთისა მოწონებულო, ქართველი ერის სულის მშვიდობავ, კვლავ შენ მოგელის მრევლსა კრებულო, ძეო ღვთისაო, დიდება შენდა სასწაულებავ განკაცებულო, წმინდა სამების სახლი აშენდა, სიონს გადმოსცქერ საკათედრულოს, ძეო ღვთისაო, პირველი სახლი, ზეტი ცხოველი იყვის ქართველთა, კვართით დებულით შემოსვლით ახლით, ვაზის ჯვრით ნინოს განმანათლებთა, ასურელ მამათ ნაქა-დაგარით, სამოციქულო გახდი სამშობლო, წმინდანთა შრომით ნამოღვაწარით, ზეცად გაისმის ღვთის საგალობლო, დიდება დედას, წმინდა მარიამს, მაცხოვრის მშობელს, მოდგმისა მხსნელსა, დიდება მშობლებს მარიამისას, მამა ღმერთთა ნაშემავედრებსა, დიდება ღმერთსა, წყალობის მამღებს, ქალწულისა და შვილის მამვლენსა, ნებით განგებით სული წმიდითა, მოდგმის ცოდვათა ტვირთის ამღებსა, დიდება შენდა უფალო ჩვენო, წყალობის თვალით ასცქერ ქართველსა, ძეო ღვთისაო, მამაო ღმერთო, დიდება თქვენდა გონის გამხსნელსა, სხეული მიწას, სული კი ზეცას, შეუერთდება გარდაცვლილებსა, იქ მამელიან მამა პაპანი, ჩემი ქართველნი სასუფეველსა, სულის სიმშვიდე, სულის სიმშრინდე, სულხორციელის განსაწმენდელსა, კარის სამოთხის ქართველობისა, მარჯვნისად იყვის უფლის მხარესა, მართლის მადიდნო მართალნო საქმით, სულით მსახურნო ღმერთის საქმესა, სული ამოდის ნელის ნელისად, სხეულსას ტოვებს ნავსა ყუდელსა, ამოდის სული გულის სათქმელით, სიტყვასაც ტოვებს აღმსარებელსა, რა სიმშვიდეა ღვთის სამყაროში, ამაღლებისად სამგზავრებელსა, ღვთიურის ნათლით განათებული, მშვენიერების საფიქრებელსა, სული ფრთას ისხამს ზეციურისად, სულთა ფრთიანთა შესახვედრელსა, ადამიანს ცოდვების მომნანიებსა, ფეხი შეუდგამს საკურთხეველსა, ნეტარ იყოდეს გამართლებული, სულიერ რწმენით ღვთიურ საქმესა, ღმერთო აცხონე ობოლი სული, კლდეფუძისა და დასადგომელსა, უფალო ეყავ შენ წყალედ სულთა, გარდაცვალებულთ მამგონებლებსა, ღმერთო დიდება შენს ძალას მადლსა, ღვთიურ სიმშვიდის შემომფენელსა, სიწმიდეს მოსულ სიტყვას ღვთიურსა, ქართულ ენისად მოსაუბრესა, დიდება ღმერთო ქვეყნის შემქმნელო, სამიწიურის საქართველოსა, ლოცვაში მინდა ღმერთო მამყოფო, სულის შენამდე ამოსასვლელსა, სულის თვალები მიშტერებიან, უფლის ღვთისმსახურ ანგელოზებსა, მამა ღვთისნებით ჩამოსდგომიან, მოძღვრისგან ბოლო საზიარებსა, მომიტეოდეთ ადამიანის ძენო, სოფლად მოსულსა თქვენგან წამსვლელსა, თვალებს ცის ძილი შემოერიათ, ამაქვეყნიურ სახილავებსა, გმადლობ მოძღვარო აღსარებისთვის, რო ამოვთქოდი სამალავებსა, მშვიდობით ჩემო ტკბილო სამშობლო, შენსას ვემატვი საძვალავებსა, მადლობა სულო.. მიწად ყოფნისთვის, გამძლეობისთვის, ღვთისკენ სავლელსა.